10-ბიტი სისტემა შედგება 10 ციფრისაგან, 0-დან 9-ის ჩათვლით. 2-ბიტი სისტემა შედგება 2 ციფრისაგან, ეს არის 0 და 1. იმისათვის, რომ რიცხვი გადავიყვანოთ 10-ბიტი სისტემიდან 2 ბიტში, ეს რიცხვი უნდა გავყოთ 2-ზე. და ჩანაწერს ექნება შემდეგი სახე. ავიღოთ რიცხვი, მაგალითად რიცხვი 21. 21 გავყოთ 2-ზე. 21-ში 2 მოთავსდება 10 ჯერ. 10 ჯერ 2 – 20. გამოვაკლებ, მივიღებთ 1. გადმოვდივართ მარჯვნივ და ახლა 10-ს ვყოფთ 2-ზე. 10-ში 2 მოთავსდება 5 ჯერ. 5 ჯერ 2 – 10. რომ გამოვაკლებთ, მივიღებთ 0-ს ხაობაში. გადმოვდივართ კიდევ მარჯვნივ და ახლა 5-ს ვყოფთ 2-ზე. 5-ში 2 მოთავსდება 2 ჯერ. 2 ჯერ 2 – 4. გამოვაკლებთ, გვექნება, მივიღებთ 1-ს. ახლა 2 გავყოთ 2-ზე. 2-ში 2 ერთხელ, ერთხელ 2 – 2. გამოკლებისას 0. მიღებულ ციფრებს, ნულიანებს და ერთიანებს ამოვიწერთ მარჯვნიდან მარცხნივ. მარჯვნიდან მარცხნივ. 1 0 1 0 მერე და ბოლოს 1. ინდექსად დავუწერთ 2-ს, რადგან 2-ბიტი სისტემის რიცხვია ლაპარაკი. 21 10-ბიტი სისტემის რიცხვი 21 2-ბიტ სისტემაში ჩაიწერება შემდეგი სახით. ახლა გადავიყვანოთ პირიქით 2-ბიტი სისტემიდან 10-ბიტ სისტემაში. გადავიყვანოთ იგივე რიცხვი. და როგორ უნდა გადავიყვანოთ? ამისათვის ამ რიცხვის შემადგენელი თითოეული ციფრი უნდა გავამრავლოთ 2-ის ხარისხებზე. მე სიმარტივისთვის, ანუ უფრო იოლია ვამრავლებ ესეთნაირად. ვიწყებ ბოლო ციფრიდან. 1 მრავლდება, ანუ ყველაზე მარჯვნივ მდგომი ციფრიდან 1 მრავლდება 2-ის 0 ხარისხზე. ემატება, ამას დავამატებთ, შემდეგი ციფრია 0. 0 მრავლდება 2-ის 1 ხარისხზე. ამას დაემატება, მესამე ციფრი არის 1. 1 გამრავლებული 2-ის კვადრატზე. დავუმატოთ, შემდეგ არის 0. 0 გამრავლებული 2-ის კუბზე და დავუმატოთ ბოლო ციფრი 1-ია ისე 1 გამრავლებული 2-ის 4 ხარისხზე. ეს უდრის 0-ზე გამრავლებული, ესე 0-ს გვაძლევს. ეს არის 1. 1-ს მივუმატოთ 2 ჯერ 2 4 4 და კიდევ დავუმატოთ 2-ის მეოთხე ხარისხი, ეს იქნება 2 ჯერ 2 4 4 ჯერ 8 8 ჯერ 2 16. და ჯამში მივიღეთ 21. 21 10-ბიტ სისტემაში. აი, ეს იყო სულ. ახლა კი 16-ბიტი სისტემა. 16-ბიტი სისტემა 10-ბიტი და 2-ბიტი სისტემის მსგავსად შედგება 16 ციფრისაგან. რადგან 9-ის შემდეგ რიცხვები მიიღება, არის შედგენილი რიცხვები და მიიღება 0-დან 9-მდე ციფრების კომბინაციით, ამიტომ 10, 11, 12, 13, 14 და 15
შეცვალეს თხოვნით მაგივრად, აი ამ რიცხვების მაგივრად ჩასვეს ინგლისური ასოები A, B, C, D, E და F და შესაბამისად A ნიშნი არის 10, B არის 11, C არის 12 და ასე შემდეგ 15-მდე. იმისათვის რომ 10-ბიტი სისტემიდან 16-ბიტში გადავიყვანოთ რიცხვი, იგი ისევე ვიქცევით, როგორც 2-ბიტი 10-ბიტი სისტემიდან 2-ბიტში გადაყვანის დროს. მაგალითად, გადავიყვანოთ რიცხვი 10-ბიტი სისტემის რიცხვი 49 16-ბიტ სისტემაში. ამისათვის 49 უნდა გავყოთ 16-ზე. 49-ში 16 მოთავსდება 3-ჯერ. 3-ჯერ 16 48. გამოვაკლებთ, გვექნება 1. ამით რიცხვის გადაყვანა 16-ბიტ სისტემაში 10-ბიტი სისტემიდან დამთავრებულია. მიღებული რიცხვი აქაც მარჯვნიდან მარცხნივ უნდა ამოვიწეროთ, ეს ბოლოს დარჩენილი ციფრები და გვექნება 31. 31 ინდექსი მივუწეროთ, რომ ეს 16-ბიტი სისტემის რიცხვია ლაპარაკი, ანუ ჩვენი 49 10-ბიტი სისტემის 16-ბიტ სისტემაში არის იგივე 31. მაგალითად, მაქვს რიცხვი 44. 44 გადავიყვანოთ 16-ბიტ სისტემაში, ამისათვის გავყოთ 16. 44-ში 16 მოთავსდება 2-ჯერ 16 32 და ნაშთი დამრჩება 12. ამოვიწეროთ ეს რიცხვები ჯერ 2, მაგრამ 12-ს არ წერს, 12-ის მაგივრად წერ ინგლისურ ასოს. ეს არის C. აი ეს არის 44 10-ბიტი სისტემის 44 16-ბიტ სისტემაში ჩაიწერება, აი ესეთი ექნება, ჩანაწერს ექნება ესეთი სახე. პირიქით გადაყვანის შემთხვევაში, ანუ 16-ბიტი სისტემიდან 10-ბიტ სისტემაში გადაყვანისას ვიქცევით ზუსტად იგივენაირად, როგორც 2-ბიტი სისტემიდან 10-ბიტ სისტემაში გადაყვანისას. გამრავლდება უკვე 16-ის ხარისხებზე. მოცემული ციფრები გამრავლდება 16-ის ხარისხებზე. ანუ C გამრავლდება 16-ის 0 ხარისხზე და დაემატება 2 გამრავლებული 16-ის 1 ხარისხზე. ეს იქნება ეს არის ესე იგი ეს იყო 12 დამატებული 2-ჯერ 16, ანუ 32. და მივიღებთ 44 10-ბიტ სისტემაში.